Fight Night სოფლიოში ერთ-ერთი ყველაზე დიდი პრომოუტერული კომპანია უკვე საქართველოშია. კომპანია მაყურებელს MMA-ის ორთაბრძოლებს წარუდგენს, რომელიც შოუს ელემენტებითაა გაჯერებული. MMA სხვადასხვა სტილის და ტექნიკის ორთაბრძოლების ნაზავს წარმოადგენს. სპორტსმენებს აქვთ შესაძლებლობა გამოიყენონ დარტყმითი ტექნიკა, როგორც დგომში, ასევე პარტერში. Fight Night ჯორჯია წლის ბოლომდე ქართველ მაყურებელს მინიმუმ ორ ღონისძიებას შესთავაზებს, მათ შორის პირველი 27 აგვისტოს ურეკში ბლექსი არენაში ჩატარდება. ჩვენ შევთავაზეთ ამ კომპანიას, რომ პირველი წარმომადგენლობა მათი გაკეთებული იყო საქართველოში, რადგან საქართველოს ტურისტული პოტენციალიდან გამომდინარე, საქართველოს ისტორიიდან, საქართველოს სპორტის ისტორიიდან გამომდინარე, რომ ჩვენ ტრადიციულად ყავს ძალიან ძლიერი სპორტსმენები, მებრძოლი, ორთაბრძოლის ჭიდაობა, კრივი, საქართველოში ამას აქვს ძალიან დიდი პოტენციალი. ჯერ ჩვენა განსაკუთრებული არაფერი გაგვიკეთებია და უკვე ამხელა ინტერესია. ეს წარმატების ნიშანია. ჩვენი მეგობრები, რომლებიც საქართველოს წარმოადგენენ, ყველა წუთს ამტკიცებენ, რომ პროფესიონალები არიან. ჩვენი ქვეყნის ისტორია ძალიან დიდი ნაბიჯი ამ სპორტში, რა თქმა უნდა. ეს სპორტი ნელ-ნელა ვითარდება ჩვენ ქვეყანაში და ძალიან მოხარული ვარ, რა თქმა უნდა, როგორც მთავარი მწვრთნელი.